ისტორია რაღაცა 30 წლის შემდეგ მე სხვა პრიზმაში უყურებს რაღაცა მე მახსოვს ჩვენ თაობაში ზუიადი როგორი გაშავებული პოლიტიკური ფიგურა იყო. ვარწმუნებდნენ რომ იყო აგენტი, იყო გიჟი, იყო ყველაფერი ცუდი რისი გაგება. ზუიადისტებსაც გიჟები. კი და ზუიადისტი თუ იყავი, ნუ უკვე განაჩენი გამოტანილი ჰქონდა. და დღეს ნახე აი მართლა როგორ ამუხეთქა ამ ბაუმა ამ თაობაში. მე მართლა არ ვიცი სად როგორ მოძებნეს. ეს სწორი წყაროები, დამნიშნულოვანი წყაროები ძალიან სწორი შეფასება მისცეს. იმიტომ რომ დღეს აი აქ ვინც იბრძვის, ამათი 80%-ისთვის თავარი პოლიტიკური გმირი არის ზედ გამსახურდა და მე მოსტავე შეტყობათ მათ, ხო, ყველაფერზე ასხივებენ ამას. ამიტომ მე ვარ დარწმუნებული, რომ გავადრო და ეს ზუსტად გადაფასება მოხდება და რა გააკეთა მიშამ, როგორც პოლიტიკურმა ლიდერმა ამ ქვეყნისთვის და რა გააფუჭა ისტორია ამას თავის სახელებს და არქმევს და მე მჯერა რომ მე მესმის რომ ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის დღეს ძალიან ახლოს ვართ იმ წლებთან და ამიტომ ვინცაც ეს პირადად შეეხო, პიროვნულად შეეხო, ძალიან რთულია, ეხლა ამის ეს დიცურაში დანახვა, მაგრამ რთულია იმ რეალობიდან სახელმწიფოს შექმნა რა რეალობაც მაშინ მათ დახვდათ და ამიტომ შეცდომები უფრო მეტი იყო და შეცდომები გამართლებული იყო თუ არა, ამას ალბათ ეს ალბათ სადღაც ამუხეთქავს.